დღეს ჩვენ გადავიღებთ PvP Flows გოგოების ბეთლს. მოდი დავიწყოთ. მგონი ყველას მონასმენი გაქვთ. იმედია ყველა ნახავთ და ჩემი თხოვნა იქნება, რომ გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ვიდეო. აჰა. აქვე არის. მანქანა. Want to come to church this Sunday and not feel alone? We'll save you a seat. Come sit with ხო არა, ახსანი დავიწყოთ მეგობრებო. ეს არის Mic Drop-ის showcase-ი საქართველოში პირველად რაიმე დრუცზე გოგოები იბეთლავებენ ერთმანეთის წინააღმდეგ. Lil Angel versus Anski და ერთი ხმაური გოგოებს უეჭველი. Yes. პირველი რაუნდი Lil Angel. კარგი ბეთლი იყო პირველად რომ მე ძალიან მომეწონა. მიდი დაიბრალე, ვითომ ამ სფეროსთვის დაიბადე და დიდი პროგრესი განიცადე, მაგრამ ერთხელაც არ გაგირებ პაუზს ბავშვობაში და ისე გაიზარდე. ვითომ გენეტიკაში ხმარო გამოყვარა, გინდა აქ მიდი აიბარგე, ისევ შებერე შენი ქავერები და ხმა კიდევ უფრო გაინაზე. ცარიელი ტარიელი როგორც ფლუენტ ქარდი, წადი ევოლუშენში და დაარიგე კარტი. პლეიბოის მოდელივით პოზიორობ სულ, მაგრამ ვერ გახდები პლეიბოი ქართი. გინდა იყო განგსტერი, მაგრამ ქცევები გაქვს ხულიგანსკი. კოსტა სანიკიძესავით ხმას რო იყენებ, მოდი აბა დაგინიავო თანსკი, ვოუ, გესმის სადა ქვერსი გესლის, ვოუ, მისაშიც ვარ მესრი, გოგოთანაც ბექსტრი, დაურეკოს ბესთის, მაგდენო აზრობა ზარს, ტექსტი ვინ დაგიწერა ეს თქვი, მაიკლამ ბილეთი აჩუქა ბეთლის, დიდი ვინ მესავი დაუდგა გვერდით, სქაიზმა კაცობა რატო დაუვიწყე, არ გაგიტანდა მაინც მისი გენგი, იმ დღის მერე უსმენ რეპს, ეს ბეთლი რო ჩანიშნეს, ბიჭებო რაც აშენეთ, ეს ერთი ვერსი დაგინგრევთ, თავიდან ბოლომდე მასალა გიფის, არ გაიჭირთო გაგეხსნება ლიფი, ჩაცმაზე რა გითხრა მარა ბიჭის მონაწერზე რო სველდები მაშინ ხარ დრიფი. მოგიტანეთ ახალი შენი ზობა თელში ნახმარი ბაზარის ნააზავი, რა ხანია მაგ სერიალ თავში და ამ სახლის თორის დადებაა შენი დეპრესიის წამალი, სანამ დაიწყე დაბალი ხმით ხვილი შენ ქრუს კითხე უკან ხო არ გაქვს დასრული, თბილისის ჰაერმა დაგმართა გასრილი, წადი ბორჯომში გახდი უღლის არტისტი ბითებზე, მოგიკალი იმედები ყველს ეტენები მაგ უაზრო ტრეკებით, ხო ხედავ რომ ამ სფეროს არ უხდები დაგტოვე, შებერე ხალხურები რას დგახარ მისმენ მაგ ორასანიც ვიზე დაეცე მირინგზე არ დახინჯო ეს სივრცე, ნაწარმოებს რო გაიკეთებ ბანდიკებიც და ამატე დაიქნები ნამდვილი პირველკლასელის ვიძე, ეი შენი ეგო გავაქრე, ჩვენი სტრიკი ჩავაქრე, ქართულ ჰიპ-ჰოპს თუ დაერხა მიდით ამას ადარდეთ, შევქმენი ჰაუსის ბაუნსი, შენ კი მომიყვანე ფეიქი კრაუდ, წავიღე ქრაუნი და ასე მარტივად შენ კარიერას დღეს წერტილი დაუსვი რაუნდი. ძალიან კარგი იყო ამოხილული. ეი! შეგახსენებთ, რომ აი ამ ივენთის სპონსორიც არის სახელოსნო ბარი. ჩვენი პარტნიორი კომპანია Control Room-ი. იო! პირველი რაუნდი ანსკი! მოდი გასწავლო მე შენ სტილი, ხო და განახებ რა არის ქილი, ტექსტებს მოგიწერს მოფექილი, მაგას არა აქვს მაგის სქილი. გვითხარი რატო იფანცებ თავს, პატენტი ტოტოა ვიცება გაოს, მისწებ ვინის რო ცხრითას გაოს, უგრანტო ემსები დაგვემატა, ახალი რეპერი რამდენი ვნახე, შენ კი ჯერ კიდე ემბრიონი ხარ, ვიცი დოუფსი სარევასები, სთორის ნუღა დებ დაბლოკილი ხარ, თაგადოს ქაიმ, თაგადო მირომ, ნუღა ეტენები დიდ მელო ვირომ, თაგადო პელემ, თაგადო გოჩამ, შეურწრეს ოთახში და მერე მორჩა, გიშის ეხვეწა ვიღაცა გნიდა, თხოვა მიყვანე, ძალიან მინდა, რუკა დაკარგა საწყალმა გიდმა, დიხლომს ვერ გასცა დაიდაიბრიდა, კაცები კუხნაში ქალები ბედზე, სადილი მზადაა მარია კერძე, ზუფაქის ტრეკია თვალები ჩემზე, დასოლტა ფლოუ და გაფრინე მზეზე, გინდა ბელთი ხო და ნუ მოლავ თავს, შენი სახე ფეიქ ფილტრებს რო გავს, არაფერი არ გაქვს ნამდვილი ხო და ნუ ფარი სეველობ, გაფეცებ ხმას, ძალიან დივიდო, ყველას გავხარ, ძალიან სლეი ქვინო მოგაზრობ ქრაუნს, ძალიან არ შეყვე, ჩემია კრაუნ, ძალიან გაგდისავ და გაწირება აქ, ისეთი მახინჯი ემსი ხარ შენ, პელეს კი დაგადეს პირობას დებ, კამერის პროფილში რცხის ვერ ატევ, ტიკტოკი რო იყო ბანს დაგადებ, გამოხვედი და რა, მე ბეცლავი და რა, ნიკი ბიძე და რა, გატირება ქვერო, ხო, ვინც არ იცით მარი კიდიო, მარა ყველა ზამ კიდიო, შენი გვირაბი დიდიო, მარა ეგ ეს ყველას ვკიდიო, ამა people say woo, woo, ჩემი words ძალიან true, true, შენი flow ძალიან skrr, skrr, შენი დონე ძალიან ფუ, ფუ, მარიამო დავითრიე ბარი სტოიკასთან, კეთილი ვარ აქ გავაძრე ჩანაწერი სხვასთან, შენი ფანჯი არ გე. მომდევნო ვიდეო იქნება რამოდენიმე ხანში, მეგობრებო, და გთხოვთ 5 ლაიქზე, არა, უფრო სწორად 5 გამომწერზე დავდებ მეოთხე დასის კონცერტის ბილეთებს. ვინც არა, კარგი, მოდი ესე იყოს. 10 გამომწერზე ამიყვანს, ვინც მეათე გამომწერი იქნება, რა ქვია, მეოთხე დასის კონცერტის ბილეთს მივცემ გადაუგზავნი აუცილებლად. ნახვამდის მეგობრებო.